ურთხელი ანუ უთხოვარი საქართველოში გავრცელებული წიწვოვანი ხემცენარია. მისი მნიშვნელობიდან გამომდინარე მათ ხშირად ლეგენდებს უკავშირებენ. არსებობს ვერსია, რომ მისი სახელწოდება უთხოვარი თამარ მეფის დროიდან მომდინარეობს. მას აქტიურად იყენებდნენ გემთმშენებლობაში და შენობების გადახურვისთვის. საქართველოში უთხოვარის ყველაზე დიდი ოდენობა დაწარას ნაკრძალშია. აქ უთხოვარის კორომები გვხვდება. აქ არის უთხოვარი, რომლის ასაკიც 2000 წელს აჭარბებს. სოფლიოში ყველაზე დიდი ასაკის უთხოვარი უელსის ჩრდილოეთით, სოფელ ლანგერნიუს ეკლესიის ეზოშია. სავარაუდოდ მისი ასაკი 4000-დან 5000 წლამდეა. თუმცა არსებობს საწინააღმდეგო ვარაუდიც, რომ ეს ხე მაშინ დაიგო, როდესაც ეკლესია ააშენეს. ამ შემთხვევაში კი მისი ასაკი მხოლოდ 1500 წელი გამოდის. ინგლისში უთხოვარს ძირითადად ტაძრების ეზოში რგავდნენ. არსებობს რამოდენიმე ვერსია, თუ რატომ ირჩევდნენ უთხოვარს რელიგიურ ადგილებში დასარგავად. ერთი ვერსიით მის სიცოცხლის ხანგრძლივობას მარადისობას უკავშირებდნენ. მეორე ვერსიით კი მის მომწამლელი ხასიათი სიკვდილთან და შესაბამისად მარადისობასთან იყო კავშირში. ესპანეთის რეგიონ ასტურიაში უთხოვარს დიდი კულტურული მნიშვნელობა აქვს. ის არამხოლოდ ტაძრების ეზოშია დარგული, აგრეთვე მას შეხვდებით სოფლების ცენტრალურ ადგილებზე, სადაც სოფლის საბჭო იმართებოდა ტრადიციულად. უთხოვარის სიმაღლე დაახლოებით 10-დან 20 მეტრამდეა, თუმცა იშვიათად 28 მეტრსაც კი აღწევს. ფართოდაა გავრცელებული ინფორმაცია უთხოვარის შხამიანობის შესახებ. მისი ნაყოფი მომწამვლელი არაა, თუმცა წიწვები და კურკა შეიცავს ტოქსიკურ ალკალოიდებს, რომელიც საფრთხეს უქმნის ცხოველთა სიცოცხლეს. მიუხედავად მისი ფართო გავრცელების არეალისა, უთხოვარი გადაშენების პირას მყოფი მცენარეა და ის განსაკუთრებულ დაცვას საჭიროებს. ეს გეოგრაფიის დღიურია, მე გაგა მომლაძე ვარ. დიდი მადლობა რომ გიყურეთ.